საყვარელო. სექსის დროს კახას რატომ ეძახდი? მართლა? ეხ რა არის? გუშინკინაღამ კახას დაუძახე შენი სახელი. ნახე ბიჭო, რამზეა შეხედე. ნახე რამზეა. რამზე ბიჭო. ეს არის მთვარე. გაზგრიტილო ბიჭო ხელებას. რა მთვარე? ამ დღისი მთვარე ვის გაუგი? ეს არის მზე, შეხედე რამზეა, ნახე რა. რამზე ბიჭო, შენ რა? მთვარეა კაცო. შენ მზე არის თქვი, ეუბნები შენ. შენ დღე არ გინახავს თვარე? გამარჯობათ. უკაცრავად. ბოდიში გენაცვალე. მე-12 კორპუსი ეს არის? მე-12 კორპუსი კი, ეს არის. ო, მაგალითად. აუ, შეშემოგე. ეხვეწე, რაღაცას კითხავთ რა. გიგენაცვალე. აი, გაფიცე ყველაფერს. აი ხა ეს. ზე არის თუ თვარე? არ ვიცი გენაცვალე, ამგნელი არ ვარ. ბოდიში რა. მოგითხარი თვარეა. გამარჯობათ, ლეიტენანტი აფხაზავა. თქვენი საბუთები თუ შეიძლება? აგერ გენაცვალე. იქნებ გადმობრძანდეთ, ბატონო, თქვენი მანქანა უნდა გავჩხრიკოთ. რატომ? დავიცი რა დავათვალიეროთ რაიმე მავნე ნივთიერება ან ჯანმრთელობისთვის საზიანო ხომ არა გაქვთ? მავნე? დიახ. და რო აღმომაჩნდეს? მაშინ ჩამოგართმევთ. ჩამომართმევთ? დიახ. შენი ჭირი, იქნებ კარგად გაჩხრიკოთ რა. აგერ სიდედრი მისის და რომ თქვით მავნეო, იქნებ ჩამომართვათ რა. გოგონი, ეს ფეხსაცმელი იტალიურია? დიახ, იტალიურია. და რატომ არის გაცოთილი? ქალბატონო, იტალიიდან აქამდე იმ ხელა გზა გაცვდებოდა, და რა იქნება? ალბათ სამკითხავად მოგწამთ. დიახ, სამკითხავად რა თქმა უნდა. მაგრამ ძალიან ხოხმანოვდი სანამ თქვენთან მოვიდოდი. რატომ? რაღაც სულები, რაღაც ფაგიები, ძალიან მეშინო და სტანშიშინებული ვიყავ. არა, ჩემო. ხო, სულებს აქ რა უნდა? სულები არიან იქ. ხო. თავიანთ სამფლობელოში. გამარჯობა გეცალე. ხო. არა, ჩვენთან ძირითადად ერთი წუთი მაცად, მოდი აქ ჩამოჯექი. ჩვენთან ძირითადად ვინც მოდის, მსგავსი მსგავსი პრობლემები არ აქვს. სულთან დაკავშირებით არა. ვერაფერი ვერ მოვკალით, მაგრამ დრო ხომ მოვკალით. კი. მომეც ერთი ჩემი ძეხვი დავჭრა. ესა? ო. რა მიეცი ბიჭო ამ ძეხვში? ლარი. ლარი? ო. მაშინ მეორე მხრიდან დაჭერიეთ თუ კაცი ხარ დაგდღლიზოს წიხლი. სამწუხაროდ მარჯვენა ფილტვი უნდა ამოგვკვეთოთ. ფილტვი? ფილტვი რამჭირს ექიმი ფილტვი ხო წესრიგში მქონდა. ფილტვი კი, მაგრამ ღვიძლი აღარ ეტევა ორგანიზმში და
მაგთოს მოკიდე ხელი. ამას ხო. აბა მეორესაც. ეხლა რა ვქნა? არაფერი, ესე იგი მაგაშტენი არ ყოფილა. რაზე გაგვაჩერეს ახლა? რა ვიცი, რაზე გაგვაჩერეს. ლეიტენანტი აფხაზავა, თქვენი საბუთები თუ შეიძლება და გადმობრძანდით მანქანიდან, ნასვამი ბრძანდებით. არა ვარ კაცო ნასვამი. როგორ არა, ნასვამი ბრძანდებით და თუ შეიძლება გადმობრძანდით მანქანიდან. არა ვარ კაცო ნასვამი, არა. ბიჭო, რო გელაპარაკები, ამ ყანწს მაინც გაუშვი ხელი. საბუთები თუ შეიძლება, საბუთები. უბრალოდ მოდი ერთი დაგვილია გაცურა რა. გოგო, აი, არჩევანის წინაშე რო დადგე. ან ქმრის ერთგულება, ან მილიონი. რა სიზავდი? ანუ გაინტერესებს მილიონს რაში დავხარჯავდი, ხო? შვიდიან წკენტაშიო კარტი შეგეტენება კაც. კაი ბიჭო რა, კაი, არ იყო ეს კენტა გამოსული და ვიდო შემეტენა კაცა. დაარიგე რა. რეალის. არიქო რა. თამაში არის. კაი რა. საით არის აღმოსავლეთი? ჯრამბაკის პასუხია და ტელეგრამი უხრინა. ჩემსოს არ ვაძინე. რა ვქნა არ ვიცი. რა უნდა ქნა და? მე არ ხრინა და ჩემთან დააწვინე. ჩამოდი. გაჩერდი. შენმა ცოლმა რა შემოგვისწროს? კარგი რა იყო რა, მოხდა გაგვიგებს. ბოლო დაარიშე. უკაცრავად, ეს საცურაო კოსტიუმი მინდა და საშინლად მეზარება ეხლა გასინჯო და სახლში მოვისინჯავ. თუ არ მომივიდე უკან ხომ დაიბრუნებთ? კი გოგონი, შეგძით 3 დღის განმავლობაში დააბრუნოთ. მადლობთ. მაინც 3 დღით მივდივარ ზღვაზე. აუ, ბიჭო, ისე ხინკალს კი შეჭამდა კაცი რა. ჩვენ ქალაქში რა მაგარი რესტორანია, იცი გახსნილი? მართლა? ყველანაირი საჭმელი არის უფასო. რას ლაპარაკობ? მართლაც გეუბნები. უფასოა საჭმელი, მუსიკა, კაი კეიფი. მე თურმე მიყავხარ სასტუმროში. უფასოდ რა? ოროთახიანი ნომერი, თავისი საუნა, ბასეინი, მასაჟი უფასოდ. დილას გამოდიხარ, ტაქსი ხვდება და უფასოდ სახლში მოყავხარ რა. რა სამბო? სად არის კი მაგრამ? ბიჭო, მე არ ვიცი რა, ჩემი ცოლია რამდენჯერმე ნამყოფი რა, არ მეუნებადო. არ მეუნება, გააბაზრებ რა. აუ, ერთი სად არის? გამარჯობა თექიმო. გონის სკლეროზი მაქვს. აი კონკრეტულად რა ჩივილები გაქვთ? გონის სკლეროზი მაქვს.
გამარჯობათ. იქნებ გონის კნეროზი მაქვს. ესე იგი თქვენ მომავალი გაინტერესებთ, ხო? დიახ. კარგით. მე ახლა ყავას მოვადუღებ და დავიწყოთ. კარგი. გოგო, მართლა კარგი მკითხავია? არა გოგო, მკითხავი დიდი არაფერი, მაგრამ ყავას ადუღებს ისეც, აი გიჟდება. ახლა შენც მოგეწონება. გამარჯობათ, ლეიტენანტი აფხაზავა. თქვენი საბუთები თუ შეიძლება. თქვენ ნასვამი ბრძანდებით, არა ბატონო? არა, ჩემო კარგო რა ნასვამია. გასლაპარაკობთ უკან მოყვებოდით და მანქანას ისე ატარებდით, რომ ვერ დამაჯერებთ, რომ ნასვამი არ ახართ. მომისმინე ჩემი ძმა. მე ვარ რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი. დილით მეფე ვარ. საღამოს გეი და 850 კაცს ვაჯერებ. ეხლა შენ როგორ ვერ დაგაჯერებ მე რომ ნასვამი არ. რას ლაპარაკობ? კარგი თევზის კონსერვი მაქვს, კარგი ნადვიჯებო. არა კაც ვარ მინდა ეს თევზი მოშორეკით. რატო? ამას წინათ ფოთში ვიყავი, იხვსე სანადიროთ და იმდენი თევზი ვჭამე იქა, სამტრედიამდე თოლიები მომზდამდე კაც. ჩემი ქმარი ვიღაც ბოსთან ღალატობს. ხო, აბა, სადღა არიან ახლა პატიოსანი მეძავები. ლეიტენანტი აფხაზავა. გოგონი წითელზე რატომ გაიარეთ? წითელზე გავიარე? მე რა უცნაურია, გუშინ აღწვანენთო. ჩემი ქმარი მოვა მალე და საჭმელი არ გამიკეთებია. რომ მოვა და არ დახვდება გაკეთებული საჭმლის გულისთვის მომკლავს. რა ვქნა არ ვიცი. იცი რა ქენი? უთხარი რომ ღალატობ. რა? ხო და საჭმელი საერთოდ არ გაახსენდება. ბიჭო, მეხსიერებაზე რო პრობლემები ქონდა. იყავი ექიმ და? აი, იმ ექიმის დედა ვატირე ბიჭო რა. ისეთი წამალი გამომიწერა, კი ნახმ გაგვიშტი კაცი კაცო. რა იყო, არ გიშველა იმ წამალმა? ბიჭო, კი მიშველა, მაგრამ ისეთი რაღაცები გამახსენა. არ გამხსენებოდა ჯობდა. გონი შენი ვალიცმა გოცივარი ხო? ხო. ხო აი. წამალია ბიჭო. ის დედა ვატირე მაგექიმის. უკაცრავად. დიახ. ამ კამრის გასინჯვა შეიძლება? დიახ, რა თქმა უნდა. გვალოთ. მოდი ქალო. როგორ? აი ამასაო. დიდი რასო. დიდი. მადლობა გენცო. მადლობა. აი რომ მოკვდები, ბაბუაჩი მივით მინდა რომ მოკვდე რა. მადლობა გენცო.
როგორ მოკდა ბაბუაში? ო, შვიდად ძილში. აბა როგორ არ გინდა რომ მოკდა? როგორ და? ბაბუა ჩემის მგზავრებია. ბაბუა გენაცო. ძაღლი ძმაო. ზოგი რო ამბობს, ჩულს გადაუგდებო და მოიტანს. ხო. ჩემ ძაღლს ფულს მივცემ, წავა პურზე და პურსა მოიტანს. ვა. ეგრე არის, ეგრე არის. ჩემი ძაღლი თვითონ აცხობს პურს. ა? მამა შევჭამ, ყავას დავლევი და წავედი სამსახურში. იცოდე გაფრთხილებ. მეორეჯერ თუ დაგინახავ იმ კახპასთან, თავს მოვიკლავ. შენ სულ ეგრე იცი დაპირება. გოგო, როგორ მოგწონს ჩემი ახალი საცურაო კოსტიუმი? მეც მქონდა ზუსტად ეგეთი. აი, მართლა. ხო, აბა ძალიან ადრე, მოდაში რო იყო მაგ პერიოდში. აიც როდის პიცუნდაში რო დავყავდი ჩემს მშობლებს. გამარჯობა, ვაკეში მინდა გასვლა რა. რანერი ხალხი ხართ რა. ეხლა მოვდივარ ვაკედან. მითხარი ცოტა ადრე რა. არ შეიძლება ცოტა ადრე რომ მითხრათ. დაჯექი და წავიყო. წადი მოდი, დავიხალე და დაჯექი. დაჯექი და წავიყო. ეხლა მოვდივარ ვაკედან, ახლა კიდე დავიდე. ბიჭებო, გუშინ მაგარი გოგო გავიცანი რა. აი ძალიან მაგარი გოგო. ერთად წავედით კინოში. კინოში დავპატიშე რა. კინო და რო გამოვედით, მე მაგარი სუნა მოუყიდე, ძალიან მაგარი სუნა, ძვირფასი სუნა, რა მაგრად გაუხარდა. სათითოდ შეეული ვარდები მივართვი რა. აი თითო ისეთი ხო გემრიელი ვარდები, ესეა უნა მაგრად. მე წავიყვანე რესტორანში რა. მაგარი სუფრა გავშალე. ეს დამკვრელები მოვიყვანე ამის ირგვლივ დავაყენე და ამისთვის ამღერებინე რა გამიგე მაგრად ესიამო აი გადავყევის მაგარი პატივი ვეცი რა რესტორანიდან რო გამოვედით და საჩუქრად კიდე მაგარი სამკაული მივართვი რა ძვირფასი ნომის ბოლოს რაკი მოჭრე არა არ გამოდიოდა რა ისე თუ არაფერს არ უპირებდი, მაშინ ჩემი ძოლი წაგეყვანა. აი ქალბატონო, ეს არის ჩემი სიდეთრი. და თქვენ სულების გამოძახება ხო შეგიძლიათ? რა თქმა უნდა. და გაძახება არ შეგიძლიათ? ბატონო? იცით რა არის ქალბატონო? პირიქით, ჩემი სიდედრი აქ არის და იქეთ რო გაიძახოთ. ფულს გადავიხდი არ არის, გადავიხდი. ისე გაიძახეთ, რომ არავინ რო არ გამოიძახოს. რამდენი მოგართვათ? 6 ლარი. აი, მინებეთ. დაიცა, ძმაო, მე 6 ლარი გითხარი, აქ 3 ლარია. მერე შენ ხო იმგზავრე, კაც?
საყვარელ რა უნდა გითხო იცი? სექსის დროს თვალებს ატო ხუჭავ ხოლმე. სეპერად ვიცი და იმიტომ. გისმენთ გოგონი? იქი მოიცით. ქალიშვილობა დავკარგე. მერე? მერე დაჭიქით და კერე.